მოგესალმებით მეგობრებო, დაგიბრუნდეთ გიორგი წამალაძე, აბა როგორ ხართ? დღეს ჩვენ ვიღებთ ღამე გადარჩენის ვიდეოს. რამდენი ხანია არ გადაგვიღია ღამე გადარჩენის ვიდეო. ამ ღამე გადარჩენის ვიდეოს სახელი არის სტუმარი. ეხლა კი დავიწყოთ. აქვე გეტყვით დაალაიქოთ და გამოიჯდაროთ არხი. ამ გადარჩენის სახელია სტუმარი, მეცხრე ეპიზოდი. დავიწყეთ. ვახ, მეგობრებო, ის რა ქვია, მოკლედ გავიდეთ რა, რამდენი ხანია ეზო არ დამილაგებია და დავალაგოთ, თორე ტურიანია სულ ნახეთ, შავი რაღაცეები აქ. დავალაგოთ, ეს დავალაგეთ ეხა ეს. ესე ბოლომდე. კარგი. გამარჯობა, თქვენ ხართ ამ სახლის მეპატრონე? კი, მე რასაში ცოტ გამოიყურება. კი, მე ვარ და რა გნებავთ? აუ, გეხვეწებით, ორი დღე რო დავჯეხო შეიძლება, პროსტა ფული ვერ გადავიხადე და ფული ვერ გადავიხადე და გამომაგდეს სახლიდან ორ დღეში აუცილებლად ვიშოვი ფულს და დავბრუნდები სახლში. კარგი, ერთი წუთი მოიცა. კარგი. მეგობრებო, მოკლედ დავიტოვო, ძალიან საშიში ხმა აქვს და ძალიან საშიშია და კაი, მოდი რა, ადამიანები ვართ და მადლია რომ დავიტოვეთ. კარგი, შემობრძანდით სახლში. მადლობა. დამათვა ის არა ქვია, უფრო სწორედ დიდია სახლი. კი, ორსართულიანია. კარგი. მოდი, აი ლოგინს გაჩვენებთ თქვენს, მოკლედ. დავკეტოთ კარი, ადით. ეს არის ჩემი ლოგინი. აი აქ არა, აქ ვერ დაგტოვებთ. ხო და ესაა მოკლედ ჩემი ოთახი. სად ხარ ბატონო? აქ დავჯექი, მაინტერესებდა, გავიგე, ეგ არის შენი ოთახი. მე სად ამაწვენ? აი ორ ოთახს გაჩვენებთ და აირჩიეთ თქვენით. თქვენით. კარგი. წამობრძანდით, აი პირველი ოთახი ეს არის, აი ეს ოთახი. აქ აი ეს შუქს ანთებს, ჩესტია და მან კარადა გაღეთ იქით. ანუ ეს არის კარადა. კი. და ეხლა წამობრძანდით მეორე ვარიანტსაც განახებთ. ეგ ჩესტები ხო? მოიცა, დამელოდეთ. გელოდები აქ ვარ. აი აქ. ხო, აი მანდ მიდით, შევხვეთ გვერდით. მან საპირფარეშოა უფრო სწორედ. აი მან ხო. მან შედით აქ. ეს საპირფარეშოა ამის დაკეტვას სულ დამავიწყდა। აი ეს ოთახი, რომელი გირჩევნიათ? მოდი ესე მართლა რო გითხრა ის. ის? კი, ის. კარგი, წამიბრძანდით მედი. კარგი, დაისვენებთ თქვენ თუ რას იზავთ? კი, ცოტა ხანი წავუძინებ მე. კაი, მე მაქამდე მანქანას გავწმინდავ და მოვალ. კარგი. კაი, წყალიც დავლიო, ძალიან საშიში ხმა აქვს და ძალიან საშიშად გამოიყურება, მაგრამ არა უშავს. მოდი ჯერ სარდაფი დავალაგოთ. სარდაფში დიდი ხანი აღარ ჩავსულო და მერე რა ქვია, მანქანასაც დავალაგებ. ფუ, სულ ობობის ქსელებია, ხადავ? ნახე, სულ მტვრიანი. დავალაგოთ, დავაწკრიალოთ, კაი, ობობის ქსელებს მერე ავიღებ. ისა, უკაცრავად. ხო, რა გნებავთ? ამოდი მეორე სართულზე. რა არის? სად ხართ? ოთახში. რა არის? ხო, რა გნებავთ? ეგ რა ამოიღეთ? არაფერი, კაცო. კაი. ხო, რა გნებავთ? აუ, გეხვეწები კაცურად, მაღაზიაში ჩახვალ. რა გნებავთ მაღაზიაში, რა გიყიდოთ? კარგი, ჩავალ. კარგი, წვენი მომიტანე ერთი. აუ, უფრო სწორედ. ხო, წვენი მოიტანე. რომელი წვენი? ფანტა. კარგი, გიყიდით აუცილებლად.. ტროპიკი. ხო, კარგი, ფანტა ტროპიკი. მოკლედ წავედი ახლა გავეგზავნები მაღაზიაში და დავბრუნდებით. ვახ, მოკლედ უყიდე რა ამას ტროპიკი და მე კოლა ვიყიდე ჩემთვის, კაი. შევიდეთ, აბა ერთი რა შვება ეს. კარგი. მოვედი, მოგიტანეთ ტროპიკი. უი, აქ ხარ ტელევიზორს უყურებთ? კი, და ეხა გავთიშე, აღარ მინდოდა. კარგი, აი ტროპიკი, აიღეთ, ფანტა ტროპიკი, თქვენ დალიეთ. მადლობა. არაფრის, მე კოლას დავლევ ჩემთვის. აბა გაგვიმარჯვოს. ოხ, რა კარგი იყო. კარგი იყო, ცოტა გაზიანი კი იყო, მაგრამ არა უშავს. მოგეწონა თქვენ? კი, მადლობა. კარგი. აბა მაცი ვარში ქათამს გამო ეს რა სისხლებია უკაცრავად, სად წახვედით? ოი, სისხლები. ძაღლი შემომევარდა და ქათამი წაიღო. აუ, ქათა. კარგით, ადით მეორე სართულზე, კარგით, აუ. უიჭველი, ძაღლი კი არა, ამ კაცმა შეჭამა. ბატონო რა? არა, არაფერი, თქვენ დაისვენეთ. შენი რა, ხო ვთქვი, რაღაც ბოროტებას აქვს ადგილი. ეხლა დაღამდება, კაროჩე, მგონი დაღამდა და დავიცინოთ. სისხლი გავწმინდეთ და წავედით. დავბრუნდით მეგობრებო, მოკლედ წილის დროა დავიძინოთ. კარგი, მე უკვე მძინავ ჩათვალე. კარგი, ეს შუქი აი იყოს რანთებული რა. რა ხდება? რა ხდება? ყველა ბოროტს კი არ უნდა ენდო, მე ბოროტი ვარ. და ჩემი პატიჟე შახში რომ გითხარი რომ ბინის ქირა არა მაქვს, მოგატყუე, პირიქით შენი მოკვლა მინდოდა, აი თავის ქალასაც განახებ. რო? რო? აი. აი, ლოგინი გაწი ბიჭო. ეხა კი მგონი შენი განადგურების დროა. მოდი აქ. არა, არა. ჩემი სახლინა გადი! არ გავალ, სანამ არ გაგანადგურებ. გადი ჩემი სახლიდან! მოდი აქ, უნდა გაგანადგურო. არა, გარბეს! არა! გავიქეცი. ახ, გამექცა. ჩემი სახლიდან ბიჭო! ახ, ახალ სახლში მივდივარ მალე. ეს იყო მეგობრებო ღამე გადარჩენის ვიდეო. თუ მოგეწონათ დალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი და ამბავს მოგიყვებით. ეს ბიჭი რომელიც შეიპატიჟა თურმე ბოროტი კაცი და ატყუებდა რომ იყო კეთილი და ფული არ ყოფნის სახლისთვისო, აღმოჩნდა რომ იყო ბოროტი. ეს ბიჭი გაიქცა, ამის მერე ამ სახლში, თავის სახლში აღარ დაბრუნებულა. შემდეგ ის ბოროტი კაცი ამ ბიჭის მანქანით წავიდა ისა რა ქვია, აქედან შორს. ალბათ უკვე სხვა ქვეყანაში არის, რადგან გამოძიება არ ჩატარებულა. გემშვიდობებით მეგობრებო, დალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი და ნახვამდის მოკლედ, ხო. თუ მოგეწონათ ლაიქები და გამოიწერეთ არხი..